მოგესალმებით. გამარჯობა. ისევ მე და სალომე ვართ, ჩემო კარგებო. ისევ ძალიან მაგარი ინფორმაციები. კი, და მე ეს ნივთი მიყვარს, ახლა კადრს მიყვავებინებოდი, გეხვეწები მე ავაწყობ მეთქი. აგიხსნით რა, როგორ არის? სანამ აგიხსნით, გეტყვით, რომ ნებისმიერი პროდუქტი, რომელსაც ნახავთ unboxing-ებში, შეგიძლიათ შეხვიდეთ აღწერაში, ჩვენი ყველა პლატფორმა არის, გადადით, შეიძინეთ, თუ გინდათ ადგილზე მობრძანდით, მთელ საქართველოში ფილიალები არის, აქვე დაგეხმარებით ყველაფერზე. ეხლა ორი სიტყვით რა არის ეს? მოიცა. სანამ რა არის ეს, მელანე ძალიან მაგარი რაღაც უნდა უთხრათ. აბა მიდი. აუდიტორიას არა? მოკლედ, არ დაგზარდეთ, დააჭირეთ subscribe ხილაკს. ბოლოში მინდოდა ეგ მე თქვა დამასწრო რა. აი, თქვი, მიდი. თავიდანვე უთხრათ, რომ დაინტერესოთ. თქვი, კარგი, თქვი. თუ გინდა შენ თქვი. არა, ხან დაიწყე, ახლა როგორ გეკადე, ბარემ თქვი. მოდი მე იქიდან ვიღაცა გამოდის, მე ვიტყვი. მოდი შენ თქვი, მოდი, დაუთხარ. მოდი ერთი წუთი, მოდი. ჯადოსნური ბარბარე მოვიდა. მაიცა. აჰა. აუცილებლად უნდა ავიდეთ 1000 გამომწერზე, იმიტომ რომ ჩვენ სამი გთავაზობთ ძალიან მაგარ ჩელენჯს ან გათამაშებას. მომიფიქრებთ, რომელიც უფრო კაი იქნება თქვენთვის. ამიტომ 1000 გამომწერი გჭირდება. 10000-ზე რა ხდება? სანამ გაიქცევ ეგეს თქვი, ხო? 10000 არ ვიცი, მაგრამ მილიონზე მივდივართ. არცად არ მივდივართ, თქვენ დადავჭებით ბარბარე არის. შვედეთში დაიმახსოვრე, ხო? შვედეთში მივდივართ. მოკლედ, subscribe-ის ღილაკი აუცილებლად და დიდი რაღაცები გეოდებათ, სუპერ პრიზები და რაღაცები. ეხლა დავცხოთ ამას. ეხლა შეგვიძლია დავცხოთ ამას. ამაიცა. აბა, აბრაკადაბრა არ გვაქვს, ახლა ფოტომონტაჟი. არა, თუნდა ამას აბრაკადაბრა. ფოტომონტაჟი 1-2 ორი დღის შემდეგ. всё. გადასნური ყუთის გადაწოდება. უყურე, მე ზუსტად ეს მოდელი არ მაქვს, მაგრამ პრინციპი ხო იგივეა. ეს არის ლოგინი, მანეჟიც არის, ხო თან? კი, თან მანეჟი. მანეჟი. ეხლა უყურეთ, როგორ მარტივად ხდება ეს, ხო, დაახლოებით იგივე არის და. მე ვიქნები ასისტენტი. შენ იყავი ასისტენტი. აი, ფოკუსნიკებს რო აი, გუნა მე თქვა ილუზიონისტებს რო ყავთ მეთქი, ხო, იცი ტრენდი რო გამოყავს და რაღაცეები. ესე იგი, ეგ რკინები დამჭირდება. ეს უნდა იხსნებოდეს. ხო, მაზარი არა. так, ესე ეს გავხსნათ. ეხლა მე აგიხსნით რა როგორ არის. ცოტა ხანი ეს დეტალები არ დამჭირდება, პირველი დეტალი არის ეს. ესე ცოტა ხანი გამოიწევს. ეხლა უყურეთ, ასე ხო შვებით, ასე ხო შვებით. აი ამ ცენტრს რო დააწვევით, მეგობრებო, აი ამ ცენტრს რო დააწვევით, აი ესე, იდეაში კარკასი გაიშლება. კიო, ჯერ არა. 2 საათი ვიმარიაჟე, 2 საათი ვიმარიაჟე და მაინც შემეშალა. მოიცა, თუ ესენი ჯერ. ხო, ჯერ ესენი, ბოდიში, ხო. ესენი, ანუ აქ ამოდის ესე მუხლები. ესენი. აჰა, დაგეხმარები ამ ესე. ესენი, გაშალე, ეგ არის და ეხლა ჩავაჭირეთ. ეხლა ხო სწორია? კი, ეხლა სწორია. აჰა. ანუ კიდევ ერთხელ ჯერ გვერდები, მერე ჩაჭოლა. ჩემი შეცდომა რო გამოვაკლოთ, ჭირდება 15 წამი. ხო, მართლა, არც კი. და ზადარი ვიზუალურად ხედავთ რა და როგორ არის. ეხლა გავაგრძელოთ. ახლა უნდა შევკრა ველუა შესაკრავით. მე გავამზადებ ამ საყვარელ ტრუბებს. შიგნით ხდება მეორე დონის ფიქსაცია, რომელიც არის ელვაზე. უმარტივესი არის, ანუ ძალიან მარტივია. უბრალოდ წრეზე უნდა ელვა ესე გამოატარო რა. კი ბატონო, მონდა ის კუთხე. ესე წამოვიდა. შევკარით. აქ ხედავთ, აი ესე 4 ცალი რკინის ჩასადებია, 2 შენა, 2 მენა. ახლა რა შვებით, ნახე? ესე იგი. არა. საიდან უნდა გიო მე ის? უყურე, აი ესენი უნდა, ეს უნდა ქნა. შენ ხო არ იცი ესენი, საერთოდ შენ ხო საიდან იცი შენ ესენი? აბა საიდან იცი? აჰა, ჯერ ერთი აქედან, მეორე აქედან შუაში მე რა ვკრავთ. მადლობა. აი ასე. ერთი დაგასწარი. ყოჩა. დაგასწარი რა, დაგასწარი მაინც. და სიმაგრე, ანუ ეს არის რაზეც უნდა დაწვეს იდეაში, შეგიძლიათ მე მატრასის დადოთ, პრობლემა არ არის. თავისი ფრიწების ფიქსაცია ქონდა მანამდე. აი ესე ჩავდებთ. ხო. ვალა. ტარამ. ტარარარარა, ესე შეგიძლიათ გაახოვანოთ. ეგ უკვე ჩემს აღარ აქვს, ჩემს ეგ არ აქვს. ეგ რა არის? პატარა ჩანთოჭკა მოყვება, რომ შინი შეგიძლია საფენები ჩადო რაღაცები და ეგ კარგია. დაკიდო. ეგ ძალიან საყვარლობა არის. ხო, რო კონდეს სულ ხელთ ახლოს. ძალიან საყვარლობა. ეს რა არის? ჰაჰა. აი ეს არის. ჩაკჭერი. არა, კერჩაპჭერი, რა ჩემ მოდელს არ აქვს, ეს რა? ეს რამე ეს ამბავია? აბა მოიფიკა. ბავშვი რო გაგექცევა უბრალოდ უნდა და. არა, ეგ არ არის. აბა მოდი შენ თუ მოიფიქრებ ეგ რა არის? ეს დავიწყებ ამის ჯადოსნურ ტრანსფორმაციას. ეს ლოგიკურად არის? აბა რა არის? არ ვიცი. ბავშვს მიაბარო სადმე რო გაიქცევა მოკაჩო არა? არა, აბა რა არის? აბა კიდე ერთი ვარიანტი. რო გაიქცევა ესროლა და გაარტყა. მიკანრახე, ჩქარა, ბარბარემ დაიწყო იქიდან პანტომიმის თეატრი.
შენ მუნჯურ ნამიოკოვარაში ალბათ სუაგებდი, ხო? ესა და ძინავს. ანუ ბარბარეს ახსნით, ეს არის ოთხკუთხედი, რაზეც გძინავს. ხო. ესე ამიხსნა. ოთხკუთხედი რაზეც გძინავს ლოგინი. კი, ლოგინი. ეს ლოგინთან ხედავ ლოგინი. არა. ბალიში. არა. საბანი. შენს ლოგინთან არის კავშირში. რო დააკავშირო ორი ლოგინი ერთმანეთში. ხო! Drop the mic. გენიოსი ხარ. აუცილებლად მოვიგებთ რამე ტურნირს. აუცილებლად. ანუ ახლა რა ხდება? უფრო დამიჭირეს ორი რაღაცა. ამდენი ხანი ვაკავშირებ. ნახე? აქ არის წარმოიდგინეთ საწოლი, ესეთი თქვენი საწოლი, რომელზეც გძინავთ ტკბილად ღამე და ნახე რა შვები. მომეცი, გამომეცი. იქიდან ხარ დაიჭირე. ერთი მხარე. დიახ. აი აგერ ნახეთ რა ხდება. აბა შეერთე მაქეთ. აჰა. და ეს იწირისთვის არის მანეჟი რო არ გაგეკცეს. ბაცოიცა. იღებთ ამ ქვეც და ამოაცურებთ თქვენი მატრასის ქვეშ. აუ რა მაგრამ ანუ ხვდებით რომ შეიძლება მანეჟი გაგეკცეს ხალხო. გასტრიალდეს და რო არ გასტრიალდეს. მართლა არის ეგ რეალობა რომ შეიძლება გაიქცეს მანეჟი. იქ შიგრით ისეთ ტარზანები არიან ხოლმე მანეჟი შეიძლება გაიქცეს. აი, ახალი მოდელიც გავიგე. რა ქვია ამ მოდელს? Milky Way. Milky Way. დიახ. მიყვარს ეგ სიტყვა. მეც მიყვარს. შოკოლადიც მიყვარს Milky Way. უი, კიდე რა აქვს იცი ამას აქა? აბა, შესანახი, სივრცე. დიახ. აი აქ შეგიძლიათ შეინახოთ. ის იმას პანტომიმის თეატრი აქვს. ქვემოთ რაღაცა. გვიცი გოგო, მაგას გონია ვერ ვიცი. ცალკე უნდა გადავიღოთ ბარბარეს ისინი. ცალკე არის ხო ერთი სცენა, როგორ თამაშობს იქით რაღაცა ნამიოკობანას ბარბარე. და ბოლოში რო გადის ხოლმე ტიტრებში. ისინი მერე გაუცვალე. ფონზე უნდა იყო. აქ არის რავი, რაც გინდა შეინახეთ. იდეაში. იცი რა ერთხელ ჩემი შვილი შეძვრა მან და დაიმალა და ვეღარ კაი აზრია, ჩემი შეძვრება ალბათ, კაი აზრია, ხო? თან ყარია რა ისეთი. კი, და დამემალა მან. ძალიან კაი მოდელია, 2 წამში იწყობა, სამგზავროთ. აი ხა ბაკურიანში რო ვიყავი, წასულია იდეალური არის ხალხო, იდეალური არის. უცებ ჩანთაში ჩავაგდებ, მანქანას ჩავაგდებ, დიდი ადგილი არ მიქონდა. წაიღე, გაშალე, თან გადაადგილება, ანუ ძალიან მსუბუქია ხალხო. თან წაიღე საწოლია რა. ხო, რა და ძალიან მიშველა ბაკურიანში. რა გითხრათ, ამის ვარიაციებიც არის, ხო? ფერი, ფორმა, ბრენდებიც, ანუ ჩემი კიდე ერთხელ ვიზარდ, ჩემი ცოტა სხვანაირი არის, მაგრამ პრინციპი აბსოლუტურად ერთი და იგივე არის რა. აუ კიდე რას ვიტყვი, იცი როგორც დედა რა მაინც. მიდი. ხო? ბავშვის ძუძუთი ყვებისას არის ძალიან კომფორტული. ხო. იმიტომ ნახე ღამე გაიღვიძა, რაღაცა უცებ გადმოაჩოჩე, შენკენ აჭამე, გადააჩოჩე რა, ანუ აი ეს რო აქ ამოიყვანე, წაიღე, ჩააწვინე. მოკლედ მაგამ ბავშვიც კაია. ძალიან კომფორტული რაღაც არის. ერთი სიტყვით, ჩემო ოქროვ, ფერი ძალიან ლამაზია. მე საერთოდ ყველაზე მეტად ეს ფერი მიყვარს, ცოტა უფრო მუქი, ოდნა უფრო მუქი, ჩემი საყვარელი ფერია. თუ მსგავსი მოგინდათ, ნებისმიერი ვარიაცია მოგინდათ ამ მოდელის, რას ვაკეთებთ? შევდივართ აღწერაში, ჩვენ პლატფორმებზე ვნახულობთ, შევიძინეთ. თუ იქ არ გინდათ ნახვა და აგინდათ ნახვა, მობრძანდით. ხელ საქართველოში ფილიალებია, ადგილზე კონსულტანტების დაგეხმარებიან, გაჩვენებენ, რავი, დაწექით, წამოწექით, ბავშვი დააწვინეთ, ჩააძინეთ, გააღვიძეთ, დაგელოდებით, არ არის პრობლემა და არჩევანი გააკეთეთ. ეგ არის. რაში დაგეხმარო? აჰა, დავამაგრებ. ეგ არის. ხوار დავშალოთ წამებში? აბა 1 2 3 ჩქარა. ვითომ რაღაცა ანუ რეკორდს ვამყარებთ რამე ეს რეკორდია 1 წამი და ბაითა კიკება მყოქალო აჰა წავიდა მიდი მაკეჩენ რამდენი წამია 10 წამი დაჭა ბოიარდია თუ რა წავიდა აჰა მიდი ეგ არის ამოდი ეგ არის აი თითქმის არ ვიმჩნევთ რომ სადღაც მოხრი არ არის მოხრილი მაგრამ ნუ რამდენი წამი დაგვრჩა სად არის რეალად 20 წამი 25 ანუ 1-2 რეპეტიცია რო გაგო უფრო 10 წამი გვექნებოდა მოგებული ანუ წარმოიდგინეთ რა სასწავლე 25 წამში შლი და კეცავ რა ტურნირი მოაწყო გასაქცევად არის idеალური. მოკლედ, დღევანდელი პროდუქტი ეს იყო, სალვე მადლობა. შევიდეთ გავერთე რაღა დაგიმალოთ და დანარჩენი უკვე ვახსენეთ და მორიგ unboxing-ამდე მაშინ დაგემშვიდობებით. შემდეგი საინტერესო ნივთი იქნება. გაკოცეთ ყველას. დროებით.